სახლში მაქვს მე და. იქნებ რაღაცა რაღაცა აი როდის დააჯახე? როდის იქნება ეგ ამბავი? ეგ სიამოვნებაა. აი ეგეთი ტრაკი აქ არის. კი ამ ხელა ქონდა ამ ხელა. ო მეტი ორ ცხენი მე ვარ ეს ყველა გალა. კიდე შეგიძლიაო, როგორ არ შემიძლია, აბა მაიყვანებ. მე როგორ გავიგე, განა წაკუსულიყო. რო წახლითო წაკულ მე არ ვიცი კაცო. ჩემთვის არ მნიშვნელობა აქვს. ბიჭო ბიჭო ბიჭო. მართლა გამიგე რა. გაგიგებ ხო გაგიგებ. ერთი 80 მაინც მაქვს მიცემული მაგაში. ეხლა მამისმინე ხა რა. აი ხაზების აღდგენა უნდა რაღაც ხო. დანარჩენი ყველაფერი შე. ხო იმ ქალს ვეტყვი. ვინ აი გასტა გინდა დიდი ტრაკი აქ ირჩება რა თქმა უნდა. რა მნიშვნელობა აქვს დიდი ტრაკი რა. დიდი ტრაკი ზოგ დიდი ტრაკი პატარა რა მნიშვნელობა აქვს. მე პატარა რა შედის დიდი კლეტში დიდი კლეტში პატარა. მაგრამ უფრო პატარა შედის. გააჩნია როგორ შეიყვან. ბიჭო ბიჭო. აბა როდის იქნება გამო? როდის იქნება? ხვალე გაგიგებ. ტელეფონზე. მალე ჯერ სამუშაოდ ნუ გავარდე. ქალის ამბავი როდის იქნება? ხვალე გაგიგებ კაცო. სადა რა დღის როს არის სადა? წინანდალშია. ა მამულზე მარა. მოვა შენთან მოვა. ჩემთან მოვა და ხო რა ეგ სიამოვნებაც შეიძლება რა დროებით ქონდა ხან. და დააჯედე ჯანში. ხო რა. ძუძუები როდის იქნება? აი ეგეთი ძუძუებია. რა არის? მზია ხო არ არის? მე მეგონა დიდი იყო. რატომ აქ პატარა არ მქონდა? ბიჭო. მოდი გოჩი, მოდი ვიჭურაოთ, მოდი. არა, სერიალი თან ტელევიზორი ეხლა ვითომ ანტენა დავაყენე დღესაც ჩემმა ძმაკაცმა პატარა გავუკეთე და გაიგე ცოტა დიდი გავუკეთე და პატარა იყო გამშლელობაა ჩემ. მე უნდა შენ ხო არ უნდა უყურე, მე არ უნდა უყურე. ჩემი ძმაკაცი, თან სვამი იყო ჩანდა. იმამ რა ანტენა უნდა გააკეთო რა. სვა? თვითონ იყო ანტენა გასაკეთებელი. თვითონ იყო. ეგ მაგარია რა. ანტენა უნდა გასაკეთებელი. რა მე სვა ჩამოვარდე მეტია. ის როგორ იყო ისა ლამე კი ლამის არის კრიშიდან გადმოვარდნენ ძრევითო. ო! რა მოგივიდაო და მე უთხრა ჰაერში ფრინავდი. ეტყობა მთელი ღამე გაჩავებდი შეღებე. გიგანტი ხარი. დაბლა დაიში მიწაღა იყო. ბიჭო ბიჭო ბიჭო. გოჩი არის გიგანტივით? ვაიმე. მე ვთქვა მინდა კი არა ლამისა გავფრინდე მე. მაშინ ჩაძვერი და იცხოვრე. ჩავდრე და სახლია. კაროჩე ბიჭებო, ხა წავალ მე დავისვენებ და. დღეს აღარ მოხვალ შენ. გაგიგებ გოჩი. ხო, კარგი, ხო. გაგიგებ. აბა ყო ჩაღათ გოჩი. ო.